ცვლილებების ნაწილი ეს არის გარდაუვალი ნაწილი ის რაც ავტომატურად ხდება ხოლმე ახალი მინისტრის მოსვლით ეს არის მოადგილეები რჩევლები რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია მოგეხსენებათ სამინისტროში და დიახ ამ ნაწილში რა თქმა უნდა იგეგმება დანარჩენი მე როგორც ეს ორი დღეა უკვე გავარკვიე სამინისტროს სამოქალაქო ნაწილი ბუნებრივია დიდ წილად გადასული არის რეორგანიზაციის რეჟიმზე მეც იმ შესაბამის დეპარტამენტებთან ერთად აქტიურად ჩავერთვები ამ პროცესში რომ რაც შეიძლება უფრო სწრაფად დავასრულოთ სამინისტროში დარჩებიან პატიოსანი პროფესიონალები და მე პირიქით მათი დამცველი გავხდები მათი საქმიანობის განხორციელების პროცესში გადაწყვეტილებები შესაძლებელია მიღებული იქნას ეტაპობრივად დროთა განმავლობაში ობიექტურობის სამართლიანობის პრინციპებზე დაყრდნობით სათითაოდ გაცნობის პროცესში ვარ ადამიანებთან გაგრძელდება თუ არა ეს მუშაობა ერთად დამოკიდებული იქნება იმაზე როგორ ვასრულებთ თითოეული ჩვენგანი ჩვენზე კანონით დაკისრებულ მოვალეობებს